მსოფლიო პატრიარქის მოწვევის მიუხედავად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი თურქეთში ვერ გაემგზავრება. საპატრიარქოს ინფორმაციით ილია მეორეს სუმელას მონასტრის მოლოცვის სურვილი აქვს, თუმცა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ილია მეორე ტრაბზონში ვეღარ ჩავა. არაოფიციალური ინფორმაციით კი ბართოლომეოს პირველსა და ილია მეორეს შორის შესაძლო აფხაზეთში მოქმედი ეგრეთ წოდებული აფხაზური მიტროპოლიის საკითხიც განხილული იყო, რომელიც საქართველოსგან ავტოკეფალიის მოპოვებას ცდილობს. შეგახსენებთ, რომ 14-დან 17 აგვისტომდე თურქეთის პატრიარქები სუმელას მონასტერს მოილოცავენ და კონსტანტინოპოლისა და საქართველოს ეკლესიებს შორის ურთიერთობებსაც განიხილავენ. ჩვენ უწმინდესი პატრიარქი ძალიან უყვართ საერთოდ სოფლის მართლმადიდებელ ეკლესიებში. ძალზე დიდ პატივს სცემენ, ასე რომ თუ იქნებოდა რაიმე საკითხზე საუბარი, ეს იქნებოდა დიდი პატივის სცემით, დიდი დათმობებით, აუცილებლად. ჩვენ უწმინდესი პატრიარქს იქელოდებოდნენ დიდი სიხარული. თუ იქნებოდა აფხაზეთის თემაზე, ეს იქნებოდა ძალიან მეგობრული საუბარი. შეიძლება ყოფილიყო.